4 დღე არჩევნებამდე და მეორე ტურში გასული მაჟორიტარობის კანდიდატები დღეს არჩევანში. სტუდიაში კანდიდატები სამეგრელოდან და იმერეთიდან. გავიდა ხმარო იგებდა ნაციონალური მოძრაობა. შემოვარდა გია მხეიძე, არის მაღალ ჩინოსანი, იდგნენ ორი უცხოელები, გადაუარეს, ქალს დაარტყეს და აი ჩვენი ბიულეტენები ყველაფერი დაყარეს ძირს. 8 ოქტომბრის დაძაბული საარჩევნო პროცესის შემდეგ მაჟორიტარობის კანდიდატები გადამწყვეტი ბრძოლისთვის ემზადებიან. ქართულ ოცნებამ სამეგრელოში რუბლიკში ჩაშალა არჩევნები. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ქართულ ოცნებას ეყოფა კეთილგონიერება და იმ ბარბაროსულ ვანდალურ ფაქტებს არ ექნება ადგილი. აქ ცხოვრებ ოჯახებს თხოვენ, ემუქრებიან, აშანტაჟებენ, რომ არჩევნებზე არ წახვიდეთ. ჩვენ სამომრჩეველთან ერთად არ მივცეთ საშუალება, რომ ქვეყანაში ჩამოყალიბდეს ერთპარტიული რეჟიმი და ვიბრძოლოთ ყველა მეორე ტურში. რა სითხოვს ხალხი და რა აქვს სათქმელი კანდიდატებს? გავს საპარლამენტო ქალაქს, არ გავს. ზუგდიდი ბლოკადაშია, საარსებო წყარო არ აგვაქვს არაფერი. ჩვენ მაშინ ვახსენდებით ყველას, როცა არჩევნები მოდის. სამეგრელო დაიღუპება. პრობლემა არაფერი არ მოგვარდება, სანამ იქნება ივანიშვილი. თვალში ნაცარს რო აყრიან ხალხს. იძირებნათ. აღარაფრის იმედი აღარ გვაქვს, ვიდრე რამდენი ვერ გავიგებ. დღეს დებატები მეორე ტურის წინ. სამეგრელო და იმერეთი აქ რუსთავი 2-ზე არჩევანში.